ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობას უჩივის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დაობის განხილვის საერთაშორისო ცენტრში ქართული ოცნების ლიდერის საარბიტრაჟო განაცხადი შევიდა. ჯერ კიდევ 31 ივლისს კოალიციის ლიდერმა პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს 14 დღიანი ვადა მისცა, რათა სახელმწიფოს ივანიშვილის წინააღმდეგ გატარებული უკანონო პოლიტიკური ქმედებები ეღიარებინა და მიყელებული ზარალი აენაზღაურებინა. ვადის გასვლის შემდეგ კი სახელმწიფომ იურიდიული ფირმა დაიქირავა, რომელიც აცხადებს, რომ მითითებული ორკვირიანი ვადა არა გონივრულია და ელში ჩამოთვლილი მოთხოვნები ჯერ თავის კლიენტთან, ანუ საქართველოს მთავრობასთან უნდა განიხილოს. ბიძინა ივანიშვილის პრესსამდივნოს ინფორმაციით, განაცხადის დარეგისტრირების შემდეგ საარბიტრაჟო ტრიბუნალი შეიქმნება, სწორედ ეს ტრიბუნალი განიხილავს ბიძინა ივანიშვილისა და საქართველოს მთავრობის დავას.